საქართველოს ნატოში გაწევრიანების პერსპექტივა და გამოწვევები. Ამ თემაზე თბილისში დისკუსია მიმდინარეობს. ღონისძიებას სპეციალური სტუმრის სტატუსით ნატოს სამეკავშირე ოფისის ყოფილი ხელმძღვანელი უილიამ ლევი უესწრება. დისკუსიაში მონაწილეობენ სამოქალაქო და საჯარო სექტორის, ასევე დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლები. ნატა მახულაძე მუშაობს ამ თემაზე. ნატა, რა შეთავაზებები და წინადადებები ქონდათ დღეს დისკუსიის მონაწილეებს? თავდაპირველად გეტყვით, რომ დისკუსია ორგანიზაცია GeoCase-ის ორგანიზებით მიმდინარეობს. ეს არის ახალი ორგანიზაცია, რომელიც დღეს დაფუძნდა და ეს არის ერთგვარი ახალი პლატფორმა, როგორც ექსპერტებისთვის, ანალიტიკოსებისთვის, ასევე პოლიტიკური წრეებისთვის, რომ ისაუბრონ ეროვნულ ინტერესებზე, უსაფრთხოების გამტკიცებაზე. დღეს სასაუბრო თემა იყო კლასიკური სეტი: ნატო საქართველოს ურთიერთობა, ისაუბრეს რა პერსპექტივები არსებობს საქართველოს ნატოში ინტეგრაციისთვის, გამოითქვა ახალი წინადადებები, ახალი შეთავაზებები, ითქვა ახალ ინიციატივებზეც. ჩვენ ვესაუბრეთ სულ ცოტახნის წინ ვიქტორ ყიფიანს, რომელიც არის ამ ორგანიზაციის ერთ-ერთი დამფუძნებელი და გენერალური დირექტორი. ის ამბობს, რომ არის ახალი გზები მოსაძებნი საქართველოს უსაფრთხოების გამტკიცებასთან მიმართებაში და ერთგვარად პირდაპირი დიალოგი საქართველოს სტრატეგიულ პარტნიორთან, ამერიკის შეერთებულ შტატებთან. ეს არის უსაფრთხოების ახალი მოდელი, რომელზეც საუბრობს ვიქტორ ყიფიანი, და ეს გულისხმობს ხრიმ შეთანხმებას უსაფრთხოების საკითხებთან დაკავშირებით. როგორც ყიფიანი განმარტავს, ეს არ არის ერთგვარად გვერდის ავლა ნატოსგან და რაღაც პოლიტიკური ლავირება ნატოს გვერდის ავლით, ვინაიდან ამერიკის შეერთებული შტატები ერთგვარი ფლაგმანია ალიანსში, ის არის ნატოს წევრი და მთავარი ფიგურანტი ალიანსის. ეს გულისხმობს იმას, რომ იმ შემთხვევაში, თუ გარე აგრესორის მხრიდან დაფიქსირდება რაიმე სახის აგრესია საქართველოს მიმართ, ეს იქნება ერთგვარი თავდასხმა თეთრ სახლზე. თუმცა ბუნებრივია, ეს არის მხოლოდ ინიციატივა, მხოლოდ შეთავაზება, რომელზეც სავარაუდოდ მართველი გუნდის წარმომადგენლებთან ასე იქნება გარკვეული მსჯელობა, ორგანიზაცია GeoCase, და ისინი გეგმავენ, რომ ეს შეკრებები და დახურულ კარს მიღმა მსჯელობები საქართველოს უსაფრთხოების გამტკიცებასთან დაკავშირებით ყოველთვიურად გაიმართოს. ნატოს ვარიაცია არ არის ერთადერთი გზა ამ უსაფრთხოების ზრდისა და ეს ვთქვათ ოპტიმალური მოდელის უზრუნველყოფისა. შეიძლება ჩვენ ვიფიქროთ რაღაც დროებით ვარიანტებზე, მაგალითად ორმხრივ უსაფრთხოების ორმხრივ მოდელებზე. მე ვივესალმებოდი, რომ ქართულ სინამდვილეში გააქტიურდეს დისკუსია მაგალითისათვის შეერთებული შტატებისა და საქართველოს ორმხრივ თავდაცვით შეთანხმებაზე ფათოს სფეროში. ამის ანალოგები მსოფლიოში მოიძებნება, ვთქვათ, შეერთებული შტატებსა და სამხრეთ კორეას შორის, იაპონიას შორის, ფილიპინებს შორის. მე ფიქრობ, რომ არის, ვთქვათ, ერთგვარი დამაჩქარებლები პროცესის, რომლებიც ჩვენ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, თუ დავემშვიდობებით გარკვეულ, ვთქვათ, მოთელილ და კათილის სტერეოტიპებს, შეიძლება ჩვენ უფრო საინტერესო გადაწყვეტები გვიკარნახოს, რომ მივახციოთ საბოლოო მიზანს. ეს საბოლოო მიზანი არის, რომ გქონდეს მეტი უსაფრთხოება. ეს ნატოს გავლით იქნება, ნატოს, ეს ვთქვათ, ვარირებული ფორმულები თუ ნატოს მიღმა, მაგრამ ერთი პირობით, რომ ეს უნდა იყოს ევროატლანტიკური ერთობის ფარგლებში. აი ესეთი დისკუსიები ფიქრობ სწორედ ამ ჭალების გახსნას, ამ სტერეოტიპების ჩახსნას და მეტ ეს ვთქვათ სილაღეს და სითამამეს ემსახურება. გამომდინარე აქედან, რომ სამხედრო და პოლიტიკური ინტერესები იცვლება დროთა განმავლობაში, შესაძლებელი არის ჩვენ ვენმა ქვეყანა მოახერხოს ისეთი ტიპის პოლიტიკის გატარება, როგორც ასე ვთქვათ ისრაელს. გამომდინარე იქედან, რომ ჩვენ უნდა მოვნახოთ ის აუცილებელი ხელსაწყოები, რათა ჩვენი ქვეყნის უსაფრთხოება უზრუნველყოფოთ. ჩვენი ორგანიზაცია არის ზეპოლიტიკური, სწორედ ამ მიზნით შევიკრიბეთ. გამომდინარე იქედან, რომ ჩვენს ქვეყანაში არ არის დამკვიდრებული პრაქტიკა, ეგრეთ წოდებული think tank-ის, რომელიც ნიშნავს ანალიტიკურ ორგანიზაციას, რომელიც იქნება სახელმწიფოებრივ ინტერესებზე ორიენტირებული და გრძელვადაში, არა რომელიმე კონკრეტულ პოლიტიკურ ჭრილში, არამედ სახელმწიფოებრივ ჭრილში განიხილავს საკითხებს. ამ მომენტისთვის ჩვენი პლატფორმა არის ღია ნებისმიერი განხილვისთვის.
ამ დისკუსიაც სპეციალური სტუმრის სტატუსით ესწრებოდა ნატოს სამეკავშირეო ოფისის ყოფილი ხელმძღვანელი ვილიამ ლაჰიუ, ასევე ესწრებოდნენ ყოფილი დიპლომატებიც. მათ განმარტეს, რომ ეს პლატფორმა არის აუცილებელი, ვინაიდან არ არსებობს სივრცე, სადაც დისკუსია გამართება მსგავს საკითხებთან მიმართებაში. მათ მაგალითად მოიყვანეს, მაგალითად სულ ცოტა ხნის წინ რასმუსენის ინიციატივასთან დაკავშირებით ატეხილი აჟიოტაჟი. მათ მიაჩნიათ, რომ ეს ინიციატივა არასწორად იქნა აღქმული და ექსპერტებმა, ანალიტიკოსებმა ვერ განმარტეს, რას გულისხმობდა რასმუსენის ინიციატივა. ამიტომ მათ მიაჩნიათ, რომ მსგავსი სახის შეკრებები აუცილებელია. გარდა ამისა, უცხოელ დიპლომატებს აქვთ ერთგვარი რეკომენდაციები, ასევე მართველი გუნდისთვის, საქართველოს ხელისუფლებისთვის, რომ აუცილებელია ესაუბრონ და გააქტიურდეს კომუნიკაცია, მაგალითად ოფიციალურ ბერლინთან, პარიზთან, რომთან, ვინაიდან ამ ეტაპისთვის ნატოში საქართველოს ინტეგრაციას სწორედ ეს ქვეყნები არ უჭერენ ხარს რაღაც მიზეზთა გამო. ბუნებრივია, სავარაუდოდ ეს ამ რეკომენდაციებზე უფრო აქტიური მსჯელობა მომდევნო შეხვედრებზეც გაგრძელდება. დი ცენტრის შექმნა მნიშვნელოვანი ინიციატივაა, სადაც თქვენ შეძლებთ ქართულ საზოგადოებასთან დისკუსიის დაწყებას თქვენს მომავალზე და იმაზე, თუ რა იქნება უმჯობესი ქართული საზოგადოებისთვის. საბოლოო ჯამში გადაწყვეტილებები იმაზე, თუ რა სურთ, რა არის საქართველოსთვის როგორც ქვეყნისთვის უკეთესი, ქართველებმა თავად უნდა მიიღონ. დისკუსიის ნაწილი, რა თქმა უნდა, ნატოში გაწევრიანება და ამ მიზნის მიღწევის გზაა. ასევე ის, თუ კიდევ რა ნაბიჯების გადადგმა შეიძლება. რას ფიქრობთ იმ საკითხზე, რომელიც ბატონმა რასმუსენმა წამოჭრა სამხრეთ ოსეთთან და აფხაზეთთან დაკავშირებით და საქართველოზე ამ საკითხის გავლენაზე. ასე რომ, თუ ამ კვლევით ცენტრს შეუძლია გადაიქცეს ღრმა დისკუსიის მექანიზმად ხელისუფლებასა და ქართულ საზოგადოებას შორის მოსაზრების გაზიარების მიზნით, უმჯობესი იქნება, რადგან ქართული საზოგადოება საბოლოო ჯამში თვითონ იღებს გადაწყვეტილებას თავის ინტერესებზე დაყრდნობით, იმის გათვალისწინებით, თუ რა სურთ თქვენს ოჯახებს, რა არის თქვენთვის უმჯობესი. მიხარია, რომ საბოლოო ჯამში ასეთი კვლევითი ცენტრი ყალიბდება, რადგან საქართველოში სერიოზულ პრობლემებზე დისკუსიის ნაკლებობას განვიცდი. მაგალითად, ორი კვირის წინ რასმუსენის ინიციატივაზე რომ საუბრობდით, ამაზე სერიოზულ დისკუსიას ვერ ხედავ, რადგან ზოგიერთი უბრალოდ ამბობს, რომ თუ ჩვენ გავხდებით ნატოს წევრი აფხაზეთისა და სამხრეთ ოსეთის გარეშე, ეს ტერიტორიების დაკარგვის ტოლფასი იქნება. ჩემთვის კი ეს მთელი ქვეყნისთვის ტერიტორიული რეინტეგრაციის გზაზე გადადგმულ პირველ ნაბიჯს ნიშნავს. სამომავლოდ ამ თემაზე ვისურვებდი სერიოზულ და ადეკვატური დისკუსიის მოსმენას, განსაკუთრებით იმის გათვალისწინებით, რომ ერთ წელიწადში თქვენთან არჩევნები იქნება. მე ვემხრობი მხოლოდ იმას, რომ საქართველომ რაც შეიძლება მეტად განავითაროს თავისი ურთიერთობები ნატოს წევრ სახელმწიფოებთან, მათ შორის შეერთებულ შტატებთან. ამერიკის შეერთებული შტატები ნატოს ძალიან მნიშვნელოვანი წევრია და ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი სტრატეგიული პარტნიორია, თუმცა მინდა ვთქვა ისიც, რომ საქართველომ არ უნდა დაივიწყოს სხვა ქვეყნების. ჩემი ქვეყანა პოლონეთი ერთ-ერთია იმ ქვეყნების მცირე ჩამონათვალიდან ნატოში, რომელიც ალიანსში საქართველოს გაწევრიანებას უაპელაციოდ უჭერს მხარს. ასეთივე პოზიცია აქვს ბალტიისპირეთის ქვეყნებს. პირველ რიგში მოდით ვიმუშაოთ იმ ქვეყნებთან, რომლებსაც საქართველოსთან პოზიტიური ურთიერთობები აქვთ. როგორც დღეს ანალიტიკური ორგანიზაცია GeoCase-ის წევრებმა დაანონსეს, სახელმწიფო ინსტიტუციებს და დაინტერესებულ პირებს ისინი ღრმა ექსპერტიზით უზრუნველყოფენ. ნახოთ, რა ინტენსივობით შედგება შეხვედრები ამ ორგანიზაციაში. მთავარი სასაუბრო თემა, როგორც უკვე აღნიშნა, იყო კლასიკური სეტი ნატო-საქართველოს ურთიერთობა, სავარაუდოდ მომდევნო ჯერზე რუსულ საფრთხებზე და რუსულ პროპაგანდაზე იმსჯელებენ.